წმინდა ღმერთო, წმინდა ძლიერო, წმინდა უდაშე, ყვიწყალე ჩვენ. მათეს სახარების განმარტება თავი მეექვსე. ეკრძალენით ქველის საქმესა თქვენსა, რაით არ ახყოთ წინაშე კაცთა სახილველად მათა. უკუე თუ არა, სასყიდელი არა გაქვს მამისა თქვენისაგან ზეცათ აისა. უფალი ყველაზე უმაღლეს სათნოებამდე სიყვარულამდე მიუძღვის ადამიანს და იმ განდიდების საწინააღმდეგოდ აფრთხილებს, რომელიც ჩვეულებრივ ქველ მოქმედებას თან სდევს. დაუკვირდი, რას ამბობს. ეკრძალენით გაფრთხილდით, თითქოს რომელიმე დაუნდობელ მხეცზე გველაპარაკებოდეს. გაფრთხილდით, რომ მან თქვენ არ დაგგლიჯოთ. თუმცა, თუ კეთილ საქმეს ადამიანების წინაშე აკეთებ, მაგრამ არა იმ მიზნით, რომ დაგინახონ, მაშინ არ დაისჯები და საზღაურს არ დაკარგავ. მაგრამ, თუ დიდების მოყვარეობის გამო აკეთებ, მაშინ ჯილდოს დაკარგავ და დაისჯები. ამას გულის სიღრმეშიც რომ ფიქრობდე, ღმერთი ასეთ განზრახვას განიკითხავს და ამხელს. ხოლო რაჟამს იქმოდე ქველის საქმესა, ნუ ხადაგებ წინაშე შენსა, ვითარცა იგი ორგულთა თვალთმაქცთა ყვიან შესაკრებელთა მათცა და უბანთა ზედა, რაითა იდიდნენ კაცთაგან. ამას უფალი იმიტომ კი არ ამბობს, რომ თვალთმაქცების საყვირებს თან დაატარებდნენ, არამედ იმისათვის, რომ მათი განზრახვა უფრო მეტად შეარცხვინოს, ვინაიდან მათ სურდათ, რომ მათი ქველმოქმედება საჯაროდ გახმაურებულიყო. თვალთმაქცები არიან ისინი, რომლებიც გულში ისეთები არ არიან, როგორებადაც თავს წარმოაჩენენ. ძველ ქართულად ორგულები იმიტომაც ეწოდებათ თარგნელისგან. ასე მაგალითად, ისინი გულმოწყალენი ჩანან, მაგრამ სინამდვილეში ასეთნი არ არიან. ისინი გულმოწყალეებად იმიტომ ჩანან, რომ სხვებმა დაინახონ. ამინ გეტყვი თქვენ, მიუღებიე სასყიდელი მათი. მათ აქებენ და ამიტომაც ამით ხალხისგან თავისი ჯილდოს იღებენ. ხოლო შენ, რაჟამს ყოფდე ქველის საქმესა, ნუ ცნობნ მარცხენე შენი, რასა იქმოდის მარჯვენე შენი. გადაჭარბებით არ უთქვამს მაცხოვარს, თუ შესაძლებელია საკუთარ თავსაც დაუმალეო. ან კიდევ მარცხენა ხელი დიდების მოყვარეობად მიიჩნიე, მარჯვენა კი მოწყალებადო. ასე რომ მოწყალება დაედიდების მოყვარეობის გარეშე იყოს გაღებული, რათა მან შენი მოწყალება არ მოგპაროს. რათა იყოს ქველის საქმე შენი ფარულად და მამაი შენი, რომელი ხედავს დაფარულთა, მოგაგოს შენ ცხადად. როდის მოგაგებს, როცა ყველაფერი დაუფარავი და ცხადი გახდება, მაშინ ყველა ზეციური ძალისა და წმინდანის წინაშე უფრო მეტათაც განდიდდები. და რაჟამს ილოცვიდე, არა იყო ეგრე ვითარცა იგი ორგულნი, რამე თუ უყვარან შესაკრებელთა შორის და უბანთა ზედა მდგომაი და ლოცვაი, რაითა უჩვენონ კაცთა, ამინ გეტყვი თქვენ, მიუღებიე სასყიდელი მათ. ასეთ ადამიანებსაც თვალთმაქცებს უწოდებს უფალი, იმიტომ რომ ის მხოლოდ ჩანს ღვთისადმი ყურადღებით მყოფად, სინამდვილეში კი ადამიანებისადმი არიან ყურადღებით, ვისგანაც თავის საზღაურს ღებულობენ. ხოლო შენ, რაჟამს ილოცვიდე, შევეც საუნჯესა შენსა და დახაშ კარი შენი და ილოცე მამისა შენისა მიმართ ფარულად და მამაი შენი, რომელი ხედავს დაფარულთა, მოგაგოს შენ ცხადად. როგორ, ნუ თუ ეკლესიაში არ უნდა ვილოცო? პირიქით, აუცილებელია, ხოლო წმიდა განზრახვით და არა ისე, რომ ადამიანებმა დაგინახონ. იმიტომ რომ ადგილი კი არ გვნებს, არამედ შინაგანი განწყობა და მიზანი. ბევრნი დაფარულადაც კი იმისთვის როც ლოცულობენ, რომ ადამიანებს თავი მოაწონონ. და რაჟამს ილოცვიდეთ, ნუ მრავალსა იტყვით, ვითარცა იგი წარმართთაგანი. მრავლის მეტყველება არის ამაოდ მეტყველება. როცა ვლოცულობთ რაღაც ამ ქვეყნიურზე, ძალაუფლებაზე, დიდებაზე, სიმდიდრეზე. ასე რომ ამაოდ მეტყველი ნუ იქნები და ის ითხოვე, რაც უფალი ღმერთისთვის საკადრისია. რამე თუ გონებენ, ვითარმედ მრავლის მეტყველებითა მათითა ისმინოს მათი. მრავალრიცხოვანი სიტყვებისგან შედგენილი ლოცვები არ უნდა აღვასრულოთ, არამედ მცირე სიტყვებით, გულით და განუწყვეტლივ უნდა ვილოცოთ.
خلاص کن نویمس کاوسه بیت مترم تو ایتیس مامان تکن من رای ایگی گیخمس تکن ویدرت خواهدند تکن دمیسکن ایمیستیس که اولاد سلوب ترم مس وست اولاد آرامه در تساق آپات خوره با سازرو نوب ما آرگاگویت آتوس صدات همیت اب بد دیدی سرگ بلی میبی قطو پالتان دت میدن بتن ساوبریسس خلاص کن اسرتیلوت سویدت ماما آچونو روملی خرد ساتاشینا سخواری سخت کما، سخواک این لطسا. اخت کما خطویست تویست میچه مولی پیرو با. رگرد مگالیتات روچا وینمه خوخ وینیسکن انرایی مزکن تافسیک آویبز. گرگو اول دروز که مرخوید آن خطویست تویست که اتلی ساکمی تاریز دک آوی بولی. دا هسته شمدک. لطساکی سیک اتهه بیست خوونا. سید قویت ماماو که چونبز خطویست زید گختومید رگوری سیک اتهه بیست غیرسی شیکنی. خلاصید قید ساتاشینا شن سام شبلوسدم شبلیور ساخزه میگی تیتا. امیدام تو کسورز روم غمرتی مامت قاودس زیتسه سوکوره دا آرام میتس از پیروت قویبید. شن آرام بابس. ماماو چمو آرامید ماماو چوینو. امیدام روم قویلاس روگرد زماز ارتی مامی شویلبس ایسه اونده اوکوره بده. تسمینده ایقام سخیلی شنی. آنو، تمیدن باد قوی، رتا سخلی شنی گندید دس. وی نایدن رگرد چه میتسودی سکمه بید غمرتی ایگ موبا، اصوه چه میک اتیلی سکمه بید تمیده ایکنه با، آنو گانی دیده با میسی تمیده سخلی. مویدین سوپه و شنی، آنو میارد مصلا، رتگان دمشویده بولی سیندیسی تدامیانی اغدگو میسده سامسجاو راستویس گابه دولد لدسولوبس. ایقام نباشنی ویترچا چاتاشینا اگرچا کوک آنسا زیدا. روگو چانگلوزه بی امبوبز اصروله به شنس نباز میسی اخصروله با چونس مگوانی چه. پوری چونی ارسو بیس هم مومد چون درست. ارسو بیس این پورسوچ ادبز روملیس چونی بونه بیس زاله بیس شسا نرچونه بلادا سکماریسی. خلاصید قوی بیت درست خوالندل درست زرونو آغی قویته با. کریستس خورتی ترسو بیس پوریا، روملیس داوش جلات زیاره بازیت، اسه اونده ویلوت سود. دمومیت اوین چون تنانا دبنی چوننی، ویترچا چون میوت اویبت تنام دبتا مات چون تا. وینا ایدن چون نتلو بیشم دگات فتصوداوت، امید اموپالی لطواز موید خوز، لطا تصودو بی موگویت اوز. اما ستان ایسه رگورد چون سخوبس میوت اویبت. خلا تو سخویز زویریس مکمند بزاروی ویچقبت، ماشین ار موگویت اویبس. غمرتی تاویز تاویز ارتکارد مگالیتت گوادزلیوز. اصیرام، رگورد سخواز ویب قروبید، چون سیسه گویب قروبا غمرتی. دانوشه میگوانب چون گانسات دلسا. چون سوستی ادامیانه بیوارد. امید ام تاوی گانسات سلبشی هرونده چاویگ داد. ارامید، تو تصادوید داویچید. اوندا ویلوت شد. روم آرش تاوین تکات اوبسکلورشی. تا آماستن خمیرت ما مطمئن بوده شدت اونا مگوانی چوس. رادگان اوبدوره بی سوبسکلورشیم خالد ایسیک نبا چتره اولی. وینس دامارت شد. مگر وینس کانسات سلشی چهار داده ماسس سلیا. ایس گرگونه بی سده دیده بی سخیرسیا. آرامد میخسن چون بارد ایساگان. او پال سارود کامز بارد ایادامیانه بیسگانو. رادگان بارد ابز ایسینی کیارگویک اتبن. آرامد بروتی اکه زبس مد دا بروت ایباز گویگ اتبس چونس دا تاویز تاوزد. امید ام بروتی سوله بیونده گوزولدست دا وگموب دید دا آره ادامیانه بی. رمیتو شنیر سوپه و دا زالی دا دیده با ساوک اونه تا میمارد. امین. ارگوام خنه ویبس رادگان توک ایماما چونی زلیری دا دیده بولی میو پیا ماشیم تکیچر چمنید بروتس ویچو الاد وزلیود دا شدگاد گاندی دا بولنی ویکنه بید. آنو ماشین رو تا ایس قویلاز تاویسی سکمه بیس میخدوید میوز غاوز. او گوه تو میوت اونت تکوین کاتستاشت صدا بانی ماتنی موگیت اونست تکوین چا ماما من تکوین من زیت ستا من. کلاو گوست اولیس روم دویریس مخسینه بله بیار ویقود. خلا ماما ایمیس توی شگوه خسینه روم ازدی مامی شویلیبز اونده کرد تکوینو دیز دم خیطه بیوید آرونده گاو بارود دید. خلا او گوه تو ار میوت اونت تکوین کات تشت صده بانی متنی ارچا ماما من تکوین من موگیت اونست تکوین شت صده بانی تکوینی. سخی ارغمرز قویلازه میتا چه او براله بلو بادم خیچو باز زولز. امیدام کات سرد گوی کرزالاوز روم اسه تبه ویقود.
درجام سیمار خودت نوی قابی توی ترتیبی گیارگول نیمت آخره. رام تو گانیر خونیان پیر نیمات نی. رایت اچوینن مک ازت مار خوالد. آمین گت قید کن. قبیه سسقی دلی ماتی. پیر تا گارنر خونا. آریس مغشولی سخیس میخه با آنورت سوین م ایستیار چانس رگوریتا. آرامت مچونه بیتادم تو آخره سخیسی غبس. خلاشین رجام سیمار خوده ایت خی تفسشین سد دایی بانه پیرشینی. رای تاره چونک از تم مر خویلد. ارامد ماما سا شین سد دپارولد. دا ماما ایشینی روملی خیدوز دپارولتا موگاگوز شین چخادد. پیریز دبانویش شم دکزتی چخیبا زویلی بیستویز سیخارولیز نیشانی ایقو. اصف شینز تاوی مخارولد زرموا چینه. مگرام زیتت مطقالبا ایگولیز خمیبا. خلا چونز تاوز کریسته روملسات مطقالبا بیت زیتی اون داو چخود. پیریز دبانک ایت سرم لبیت سولیز گانز مداسه دا گزنوبه بیز گان بانواز نیشنوز. نوی اونجب تکوین ساونجه تکوی قناسه زیده. سادم غیل مندم چه عمل من گان نرخونیست دا سادم پاروتا دادخاریان دا گانی پاریان. خلو تکوینی اونجب دید ساونجه تا چاتاشینا. سادا ارچام غیل من، ارچام چه عمل من گان نرخونیست دا سادا ارچام پاروتا دادخاریان دا گانی پاریان. کریستم دیده بیس مقاره و بیسینی گانس دیونا. دا بولوز او با واره بازه لاب آرگوبس. ردگان تاویز گانسادی دبلاد آدمیانه بی بیو کنی با سیخوه جن. ایس هم کوکنی اوری ساونجه بیس اماو باز گوی چوینبس. ایمیت امروم ساکویب سادت آن ساتسمیلس مادری دا چچیلی اپوچ ابن. کورده بیکی اوکروسته دا ورد خسیب آراوین. شم دیگ وین میم رو مارد کواز. قویلا پرس خماری پ Ամբոպ սամիս մզգավսից ռոմարիխոս սիմդի դրեզե զրունվա սուլիստույս դիդի բորոտ էբա դա ուբ է դուր էբա։ Իմիտ ամրոմ խրծնատ նիվ թեպ զե զրունավ են դա գմեր ծիվից էբ են։ Ամիտ ամաց ամբոպս։ Համետու սադացար սաունջ է տքենի, մունցա իղոս գուլի տքենի, սանտելի գամիսը երս թվալի ու կուետու, թվալի շենի գանմարդ էբուլ իղոս, ովելի գամի շենի նատելի իղոս, խոլո ու կուետու թվալի շենի բորոտ իղոս, ովելի գամի շենի բնել իղոս, ու կուետու նատելի իգի շենշորիս բնել արս, բնելի իգի ռաոդեն մե արս. Անո թուշենի գոնե բա սիմդի դրեզե զրունույթ ադատ գոյվ է բուլի, մաշին սանտելի չագի գրիա, սուլի դագի բնել է բիա, իմիտ ամրոմ թվալի անատեպ սխեոս, ռոցայի սուպտա, անո ճանրթելի է, խոլո մաս սիվնել է շիամ օպեպցրոցա Վերվիս խելեց իպեպիս որդա ուպալթա մոնեպատ, ուպալի, ակ բատոնի, չույնի գմերթիա, գմերց վեր մով եմ սախուրեպիտ, ռոցա մամոնաս ու եմ սախուրեպիտ, մամոնա ովելգարի ուսամարդլոբա, ուսամարդլոբակի էշմակիա։ Անու էրթի իգի մոյի զուլոս դա սխայի իգի շեի գարոս, անու էրթի սայի միս թավ սիդուաս դա էրթի իգի շեուրացքոս, վեր խելեց իպեպիս գմրթիսա մոնեպատ դա մամոնայիսա։ Հիդավ, դիդրիսը դա ուսամարդլոս թյստղթիս մսախուր է բա շեուզ լեբելի է, ռատգան քոնը բիս մոխոչ իս սիխարբ է մազ գմերթիս գան գանաշոր էպս։ Ամիստույս գետգիտ կեն, նու զրունավ ծուլիսատ կեն իսատույս ռայիս չամոտտա ռայիս սուատ, նու ծախորստատ կեն տատույս ռայիս շեի մոսոտ, ռատ ոմ, իմիտ ոմրոմ սիխարբիս գամող մերց սկտեպիան, սուլսա ռոգործուսխեուլոս Ուպալի, շրոմաս կիար կրձալավս, արամեց ծազրու նավեպշի սրուլիա չապլոբաս, սուլիերի սակմիանոբի շեց գոյտաս, դաղմերթիս ուգուլ վեբել գոպաս կրձալավս, միծա ունդա դավամուշավոտ, մագրամ սուզը գանսակ ուտրեպիտ ունդա վիզրունոտ. Անու արասուլի ուպրոյիս արս սազրդելիսա դա գուամի սամոսլիսա, անու իսուպրո մետի արա ավինց սուլի դա սխեուլի մոգցա, նոտու իսակ էպսադատ անսացմաս արմոգցա եմս։ Մի խետետ պրինվել թա ծիսատար ամետու արաս տեսավ են, արձամ կիան, արձա շեի կրեմ են սահունջետա, դա մամայիտ կենի զեցատայի զրդիս մատ, արամետ կենշտ ուպրոյիս ումջոբես խարդ պրինվել թա։ Ուպալս էլիաս, իյանես մագալիտեպի չեզլոց արմոյետ գինդայետքա ռոգոր ծխորոբդնեն, մագրամ ման
ფრინველებზე შეახსენა, რათა მოგოცეს საშუალება შევიგრძნოთ, რომ მათზე უფრო გონიერები ვართ. ღმერთი ჰყვებავს მათ, რადგან მათში საკუთარ თავისთვის საკვების შოვნის ბუნებრივი უნარი ჩადო. ანუ ვინმე თქვენგანი ზრუნვიდეს და შეუძლოს შეძინებად ჰასაკსა, სიმაღლეს, თვისაც ყრთა ერთ. რაც არ უნდა იზრუნო, ღვთისნების გარეშე ვერაფერს იზამ, მას თავს ამაოდ რატომ სტანჯავ. და სამოსლისათვის რა ისაზრუნავთ, განიცადენით შროშანი ველისანი, ვით არ იგი აღორძინდის, არა შურებიან, არცას თავენ, ხოლო გეტყვით თქვენ, რამე თუ არცაღა სოლომონ ყოველსა მას დიდებასა მისსა შეიმოსა, ვით არცა ერთი ამათაგანი. არამარტო უგუნური ფრინველებით გვარცხვენს, არამედ დასაჭკნობად გამზადებული შროშანებითაც. რადგან თუკი ღმერთმა ისინი ასე შეამკო, თუმცა ამის არანაირი საჭიროება არ იყო, განაჩვენს ტანსაცმლის საჭიროებას მით უმეტეს არ დააკმაყოფილებს, ამასთან გვიჩვენებს, რომ რაც უნდა ძალიან იზრუნო, ისე მაინც ვერ მოირთვები, როგორც შროშანი. რადგან ყველაზე ბრძენი და დახვეწილი გემოვნების მქონე სოლომონმაც კი თავისი მეფობის ჟამს მასავით შემო სვა ვერ შეძლო. უკვე თუ თივა იგი ველისაი, რომელი დღეს არს და ხვალე თონესა შთაეგზნის, ღმერთმან ეგრეთ შემოსის, არამედ უფრო ის თქვენ მცირედ მორწმუნენო. აქედან ვსწავლობთ, რომ მორთულობაზე არ უნდა ვიზრუნოთ, რადგან ეს ჭკნობად ყვავილებს ახასიათებთ. ამიტომ ყოველი, რომელიც თავს ირთავს, თივაა. თქვენ კი, ამბობს, გონიერი არსებები ხართ, ღმერთმა სულისა და სხეულისგან შეგადგინათ. ყველა, ვინც საყოფაცხოვრებო საზრუნავებშია ჩაფლული, მცირედ მორწმუნია, რადგან ღვთის სრულყოფილი რწმენა რომ გქონდეთ, ამდენს არ იზრუნებდით. ნუ ზრუნავთ და იტყვით, რა იჭამოთ, ანუ რა ივსვათ, ანუ რა იშევიმოსოთ, რამე თუ ამას ყოველსა წარმართნი ეძიებენ. ჭამას კი არ კრძალავს, არამედ ზრუნვას, თუ რა შევჭამოთ, როგორც მდიდრები ჩვეულებრივ საღამოს ამბობენ, ხვალ რას შევჭამთ. ნათელია, რომ უფალი ჭამაში გემოთ მოყვარეობასა და ფუფუნებას კრძალავს. რამე თუ იცის მამამან თქვენ მანზეცათ ამან რა იგიხა მას ამათ ყოველთაგანი, ხოლო თქვენ ეძიებდით პირველად სასუფეველსა ღვთისასა, ღმრთისასა და სიმართლესა მისსა, და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ. ღვთის სასუფეველი სიკეთეებით ტკბობა, მაგრამ ეს სიამე სიმართლისთვის მიენიჭება. ასე რომ, ვინც სულიერზე ზრუნავს, მას ღვთის უხვი მოწყალებით ამ ყველაფრის გარდა ხორციელიც ეძლევა. ნუ ზრუნავთ ხვალისათვის, რამე თუ ხვალე მან იზრუნოს თავისა თვისისა. კმა არს დღისა იმის სიბოროტე თავისი. დღის სიბოროტეს წუხილსა და დარდს უწოდებს. საკმარისია შენთვის დღევანდელ დღეზე, რომ სწუხდი, ხოლო თუ ხვალინდელზეც იზრუნებ, მაშინ ხორციელზე მუდმივი ზრუნვით ღვთისთვის როდისღა იშრომებ. მეექვსე თავის დასასრული.